დღეს AI-ით შეგიძლია ძალიან სწრაფად დააწყო ლამაზი ინტერფეისი, იპოვო კომპონენტები, დააგენერირო იდეები, გააკეთო პროტოტიპი და ზოგჯერ ისეთი რამე იღო, რომ თვითონაც გაგიკვირდეს. მაგრამ AI ვერ მიიღებს შენს მაგივრად მთავარ დიზაინ გადაწყვეტილებებს. AI ვერ გეტყვის ზუსტად რა პრობლემას აგვარებ, ვისთვის ქმნი პროდუქტს, რატომ უნდა იყოს ეს flow ასე და არა სხვანაირად. რა არის მომხმარებლის რეალური ტკივილი და როგორ უნდა გადააქციო იდეა გასაგებ გამოყენებად პროდუქტად. და ზუსტად აქ იწყება პროდუქტის დიზაინი. თუ გინდა ისწავლო არა უბრალოდ ლამაზი UI-ის კეთება, არამედ პროდუქტის დიზაინის რეალური პროცესი. რისერჩიდან პროტოტიპამდე, UX ლოგიკით, user flow-ებით, დიზაინ სისტემით, Figma workflow-ით და AI თულსების სწორად გამოყენებით. ამისთვის გვაქვს საჩემო აკადემიის პროდუქტის დიზაინის კურსი. ეს არის ერთთვიანი პრაქტიკული კურსი, სადაც მუშაობთ იმაზე, როგორ ფიქრობს პროდუქტ დიზაინერი რეალურ გარემოში, როგორ იწყებს ბრიფიდან, როგორ აანალიზებს პრობლემას, როგორ იღებს დიზაინ გადაწყვეტილებებს, როგორ აწყობს ინტერფეისს და როგორ აქცევს იდეას პროტოტიპად. ანუ AI-ს ვიყენებთ როგორც ძლიერ ასისტენტს, მაგრამ საჭისთან მაინც დიზაინერი ზის. თუ გინდა ეს პროცესი ისწავლო უფრო სისტემურად და პრაქტიკულად, დარეგისტრირდი საჩემო აკადემიის კურსზე. საიტის ლინკს აღწერაში დაგიტოვებ.